ნიკა მოგესალმები. მადლობა რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. თქვენ როგორ უყურებთ ახალი პოლიტიკური მოთამაშის გამოჩენას და თქვენთვის რა არის ის თავარი შეკითხვა, რომელზე პასუხის გაცემითაც ბევრი რამ გაირკვევა მის პოლიტიკურ მომავალზე? დიახ. ხიტერეთ მოგესალმები, რა თქმა უნდა მივესალმები ნამდვილად. ყველა იმ სუბიექტის, ყველა იმ პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბებას, ან შემოსვლას ქართულ პოლიტიკაში, რომელიც თავის ამ გადადგმულ ნაბიჯს ხსნის ქვეყნის სახელმწიფოებრიობის, მისი სუვერენიტეტის, თავისუფლების გადარჩენით. მე ვფიქრობ, ეს არჩევნები თუ მივედით საერთოდ არჩევნებამდე, რომელიც კარს არის მომდგარი, არ არის ჩვეულებრივი ორდინალური არჩევნები რა. არაერთხელ მითქოს და არის წყალგამყოფი ძალიან ბევრისთვის. და მე ვხედავ მომდენო თვეებს შემდეგნაირად: ან ცივილიზებული სამყარო, ან უკან მტკინველ წარსულში. და აი ამ მტკინველი წარსულის ედგვარი რაღაცა ფანტომი, რაღაცა მოჩვენება არის ქართული ოცნების სახით წარმოდგენილი დღეს ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ ოდესაც ვამბობთ და მე პირადად ვამბობ და არაერთხელ მითქვას, მეგობრებიც ამას ადასტურებენ, რომ რუსული რეჟიმის ჩამოყალიბებამ უკვე დასრულებული სახე მიიღო ქართულ მიწა-წყალზე და ამ ყველაფერ სათავეში უდგას რუსეთის კრემლის პირდაპირი ემისარი ბატონ ივანიშვილი, რომლის მარიონეტობას თანხდება მთელი ქართული ოცნების დეპუტაცია, რომლებიც რეალურად არიან ადიუტანტები ბიძინა ივანიშვილის. აი ამ ყველაფრის ფონზე, ოდესაც ადამიანი ნებისმიერ ვინც არ უნდა იყოს მოვა და იტყვის, რომ მე მოვედი ხახნო იმ პლატფორმაზე, სადაც თქვენ ხართ, მე რა რომ დამოუკიდებლად ჩემი პარტიით, რა თქმა უნდა, ეს ნორმალურია და მისასალმებელია. არა, უცხებელი რომ ერთიანი სიით გავიდეთ, ხო, არჩევნებზე? ან ერთიანი, ასე ვთქვათ, სიით ვიბრძოლოთ, ხო, ბრძოლა მარტო ამას არ გულიცხოს. არის მისასალმებელი. ოდესაც ჩვენ ერთიანობაზე ვსაუბრობთ და ვსაუბრობთ გაერთიანებაზე, ვსაუბრობთ მორიგებაზე, ბევრთან მიმართებაში და არა შერიგებაზე, ხო? ოდესაც მე პირადად მაგალითად არაერთხელ მithkams და კიდევ იმ ადამიანებს, ვინც იმ ცხადრის გამოლობაში ხელისუფლებაში ყოფილა, მე არ ვიყავი ნაწილი და ისინიც კი ამბობენ, რომ ახლა ირაკლი ოქრუაშვილიც არის მაგალითად მისაღები ც, იმიტომ ამბობ, რომ იცით, რომ ძალიან დიდი უთანხმოება იყო, ხო, ნაციონალურ მოძრაობასა და ირაკლი ოქრუაშვილს შორის. აი ამ ყველაფრის გადა ძალიან სწორია და მე პირადად ყველაფერს ვაკეთებ, იმისათვის რომ უსამართლოდ დაკავებული პოლიტპატიმარი ირაკლი ოქრუაშვილი დავიცვა ყველგან, სადაც შევძლებ და მოვალეთ ერთული თავს. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ეხლა მოკეთე, თქვენ ამბობთ რომ ერთმანეთს ხელი უნდა გაუწოდოთ, დავარტყათ, დავარტყათ, უნდა შეხვდეთ დადებითად, რომ ეს თქვენ ამ კალათაში იგზნოს მან თავი, ეს არის ივანიშვილის წინააღმდეგ. დიახ, ის პრინციპი რომ იცით რა, ეხლა ვიტყვი. კი ბატონო, დაასრულეთ. კი ბატონო, და არ არის მისაღები ჩემთვის ის იმ პრინციპით, ეხა განსადებების კეთება როს, ეხა რკინა სანაცხელია და არტყიო რა. ნამდვილად არ არის. ბატონ ხაზარაძე დატოვა დიახაც ბევრი კითხვის ნიშანი, მაგრამ დრო არის ძალიან ბევრი იმისათვის, რომ ეს დანაკლისი მან აღმოფხვას თუ საერთოდ დანაკლისად თვლის. დიახაც მან დაუშვა იმის შესაძლებლობა, ასე გავიგეთ ყველა, ხო, თქვენს, მე მგონი, გისმენთ თქვენ და ყველა თითქმის ყველა ობიექტურად, ასე ვთქვათ, გაწყობა მსმენელმა და მაყურებელმა, რომ მან დაუშვა თეორიულად ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის შესაძლებლობა, მას შემდეგ რაც პარლამენტში შევა, ამის რამდენ შევა, 7-ი შევენ, 10-ი შევენ, 8-ი შევენ, ხო? მაგრამ ეს არის წალგამყოფი და იქნება წალგამყოფი. ბატონ ხაზარაძე და მისმა გუნდმა მანამდე ბევრად ადრე უნდა განაცხადოს და ცხადი გახადოს საზოგადოებისთვის, არის მზად თუნდაც თეორიულად ივანიშვილის ათი სახელმწიფოებრივი ჩემი შეფასებით ხელისუფლებასთან სათანადო თუ არა, თუ ის უშვებს ამის ალბათობას, რა თქმა უნდა მიუღებელი იქნება მასთან თანამშრომლობა, მაგრამ ეს მას არ უთქვამს. ჩემის აზრით მოლოდინი მე პირადად ჰქონდა გაცილებით მეტი დღევანდელი პრეზენტაციისგან, ვიდრე ვნახე, ალბათ რატო შემიქნა უფრო მაღალი მოლოდინი და ენერგია დამაკდა იმის, ასე ვთქვათ, დანახვა, რომ აი შეიქმნა ახალი ძალა, რომელიც
ნამდვილად იმ მაღალი ენერგიით, ენთუზიაზმით და მოტივაციით ოლიგარქ ივანიშვილს შეუტევს. ასევე ამ ქალაქში და არა მარტო ამ ქალაქში, თქვენ იცით დიანა, ძალიან ბევრი საუბრობს იმაზე და ამეჭვების გაკაცხლება დასჭირდება პირველ რიგში ბატონ მამუკა ხაზარაძეს და ბატონ ბადრი ჯაფარიძეს, რომ ისინი პოლიტიკაში მხოლოდ იმიტომ არ მოვიდნენ, რომ მათ პრობლემები შეექმნათ, რომ მათ ბიზნესი შეექმნათ, პრობლემები ბიზნესი, რომლის ასე ვთქვათ, რომლის კეთების დროს კოორდინაციაში იყვნენ ბიძინა ივანიშვილთან და ბიძინა ივანიშვილთან ურთიერთობის გაფუჭების შემდეგ მათ გადაწყვიტეს პოლიტიკაში მოსვლა, რომ თავისი კაპიტალი დაიცვან. მე არ ვფიქრობ და არ მინდა ასე ვიფიქრო, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, ბევრი საუბრო ამაზე. ამიტომ ძალიან გრძელი ეკლიანი გზა აქვს გასავლელი და ვფიქრობ, რომ ჩვენ ხიდები არ უნდა დავწვათ ერთმანეთთან საუბრს. თქვენ როგორ ახსენით? ნიკა, თქვენ როგორ ახსენით სააკაშვილის განმარტება? ის ძალიან ნეგატიურად შეხვდა ამ რაღაც ფართხუნათ ეთშარლიანი ბიჭების ერთობას, რაღაც ასე შეაფასა, რა წვრილი მევახშეები. ხო. დიახაც, რაც მე ვისაუბრე, მე მგონი პასუხობს თქვენს კითხვას. არავისი მხრიდან არ მოვიწონებდი მე დღეს მსგავსი განცხადების მოსმენას ან მათი მხრიდან კეთებას, ვინაიდან ფიქრობ, რომ ნაჩქარევია არ უნდა დავწვათ არავისთან ხიდები, საურთიერთობო ელემენტარული ადამიანური, ვინაიდან თუ ეს ადამიანი ბატონი ხაზარაძე ამბობს, რომ დიახაც ქვეყანას სჭირდება შრება და ქვეყანას სჭირდება ხსნა, ალბათ იმედია იმასაც იტყვის, რომ თავარი შემაფერხებელი ფაქტორი გახლავთ ბიძინა ივანიშვილი და ჩაებევა ასე ანტი ბიძინა ივანიშვილის კამპანიაში, რაშიც ჩართულია დიდი ნაწილი უკვე საზოგადოებისა. და ვფიქრობ, რომ ნაჩქარევი განცხადება იყო, რაც არ წარმოგვაჩენს ჩვენ თანმიმდევრულ ასე ვთქვათ ადამიანებად. ერთის ხვევ საუბრობდეთ ერთიანობაზე, მაშინ ვიტყვილები ხო მე ხა პირდაპირ ეუბნები, გატყვილეთ, თორსა საუბრობ ერთიანობაზე, ხო? და მეორე ხრივ უკრაინიდან მოვეპარები და პანჩურს ამოვარტყამ შესაძლო თეორიულ ასე ვთქვათ პარტნიორს არ არის. თორედა კიდევ ერთი დეტალი, მე ვიცი, ჩემ ტყავზე გამოცადე, რას ნიშნავს, როდესაც ხარ შეზღუდული, როდესაც ოლიგარქი დაგძებს დასაჭერად და ამ დროს ოპოზიციური რომელიმე პარტიის წარმომადგენელი შენ გაკრიტიკებს, რითიც ხელს ირიბად უწყობს ოლიგარქს, დაგიჭიროს უფრო ადვილად. ამ ადამიანებს დღეს, ამ ადამიანებზე არის დევნა გამოცხადებული პოლიტიკური და სულაც არ უნდა გამოურიცხოთ, რომ ივანიშვილმა ისინი ციხეში გაამწესოს, ხო, უკანონოდ. და არ უნდა მივცეთ არავის იმისი თმის საშუალება, რომ იცით რა, აი აგერ რომელიღაცა ლიდერმა ბიძინა ივანიშვილს ხელი შეუწყო მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის დაკავებაში და ამით საზოგადოებრივი აზრი მათ სასაგებოდ კიდე მოამწიფა. დიახ. გასაგებია. დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი პოზიცია, თქვენ ფიქრობთ, რომ არავი ყოველს უნდა ხელი შეუწყოთ ახალ მოთამაშეებს პოლიტიკურ ველში. მადლობა ნიკა მელიას. ფიქრობ, რომ ნორმალიზდება ურთიერთობა ამ მიმართულებით. დიახ. დიდი მადლობა ნიკა მელიას, ის ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენდა ჩვენს ეთერში.